ტექნოლოგიებისა და კომუნიკაციის თანამედროვე საშუალებათა ეპოქაში ენა მუდმივად განიცდის სხვა ენების გავლენას. საქართველოში, კერძოდ კი თბილისში, ეს პროცესი უკონტროლოა, რის გამოც ენა მახინჯდება. არ არსებობს საქართველოში კომისიები, პალატები, რომლებიც ენობრივი ნორმებზე მუშაობენ, რომლებიც არკვევენ, რა სიტყვა არის, თქვათ, ბარბარიზმი, რა სიტყვა არის უკვე ტერმინად ქცეული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უახლოეს მომავალში მაღაზიების, რესტორნების და სხვა ორგანიზაციების მეპატრონეებს სარეკლამო აბრების შეცვლა შეიძლება მოუხდეთ. კანონში ცვლილებები შედის, რომლის თანახმადაც ყველა დატესებულების კედელზე თუ კარზე დატანილი წარწერა ქართულ ენაზე უნდა იყოს. გარკვეული უკერძოებას და უკმაყოფილებას გრძნობენ, მარტო ინგლისური წარწერები რო არის და ქართული არა. უნდა იყოს ორივე ერთად. და საქართველოში მეფეს ქართულად ყველაფერი. ამ თემას გამოიხმაურა თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახაკუკავა პარტიის წევრებთან ერთად. კომპანია სოკარის ინგლისური წარწერა ქართულად გადაღებს. მათი განცხადებით, ეს არის გამართლებელი აქცია, რათა კომპანიებმა პატივი სცენ ქართულ კანონმდებლობას. ინგლისური წარწერები თბილისში ეს არის კატეგორიულად მოხდენილი, გულისხმობს მარტო ინგლისურ წარწერებს. ქართული ინგლისური წარწერები ეს ნორმალური მოვლენაა, თუმცა ესეც არ არის აუცილებელი, ხო, რომ მაინც და მაინც ყველგან იყოს ინგლისური წარწერები. იქ სადაც ტურისტები დადიან, ნორმალური არის ასეთი ტიპის წარწერები, მაგრამ სამინისტროებზე მაგალითად არ არის აუცილებლობა არ არსებობს ისთვის, რაც ინგლისურად, მაგალითად ჩვენ სამინისტროებს, რომ Ministry of Internal Affairs აღარ აქვს აბსოლუტურად ჩამორჩენილობა არის და ეს არის პროვინციალიზმი. საზოგადოების აზრით, დაწესებულებებზე მხოლოდ ინგლისური წარწერები მათ დისკომფორტს უქმნით და აფერხებს წორი გადაწყვეტილების მიღებაში. უმეტესობა კი მიიჩნევს, რომ შესაძლებელია ქართულთან ერთად იყოს ინგლისური წარწერები. მე რომ ქართული წარწერაც უნდა იყოს, რადგან ყოველთვის არ არის ეს ენა გასაგები. თუმცა მე საღებია იმ თვალსაზრისით, რომ საქართველოში ბევრი ტურისტები ჩამოდიან და მათაც სურთ, რომ შეიტყვონ ამათი მაგილი შესახებ. მე სამები თუ კარგი იქნება ისედაც, რომ ინგლისურთან ერთად ქართული ჩვენი ის იყოს, იმიტომ რომ საქართველოში და მდენერო პერიოდში ქართული ენა უნდა იყოს და მე მოდიოდი სხვა ენები, თუმცა ჩვენთან ცოტა სხვანაირი ვარ. უცხოელების მიბაძვა რაღაცა და ალბათ ეს პრობლემებია. განსხვავებით საქართველოსგან, არც ერთ სხვა ქვეყანაში არ არის სახელმწიფო ენა მეორე ხარისხოვანი და არ განიცდის სხვა ენების გავლენას. მის მიერ სხვა ქვეყანაში თუ კი შემა ჩააბარებ მათ სახელმწიფოს მიერ აღიარებულ ენას, სამოქალაქოებას ვერ მიიღებ. ჩვენთან ეს ყველაფერი არის ზედმეტად დამატებული. მეწარმეებს, რომელთა ორგანიზაციებს ინგლისურთან ერთად ქართული წარწერა არ აქვთ, ახალი აბრების დასამზადებლად 2000-დან 3000 დოლარამდე ფულის დახარჯვა მოუწევთ. ვაპირებთ, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციური პარტია ვართ, უზრუნო იყოთ ის, რომ უკვე უახლოეს რამდენიმე კვირაში ყველას არეკლამო წარწერაზე იქნება დატანილი ქართული ენა. ეს არის საერთაშორისო სტანდარტი განვითარებულ ქვეყნებში. საქართველოში ჩვენ უნდა ევროპული სტანდარტი დაავადოთ, ჩვენთან სახელმწიფო ენა ძირითადი ენა არის ქართული ენა. ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ის დუბლირებული იქნას ინგლისურ ენასთან ერთად, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იქნას ჩანაცვლებული. ცვლილებები ორი მოსმენით პარლამენტმა უკვე მიიღო. კანონი მიღებიდან ორი თვის შემდეგ გამოქმედება. მანამდე მეწარმეებს გართხილება მიეცემათ და კანონის დარღვევის შემთხვევაში 300 ლარი დაჯარიმდებიან.